მოგესალმებით მეგობრებო. დღევანდელი ვითარების გამო საქართველოში რაც ხდება არეულობის გამო, გასაგებია რომ ბევრს არ გვაქვს ახალწლო, მაგრამ ნატალის თხოვნით დღეს მაინც გადავწყვიტეთ, რომ ჩემი ბაიკი მოვართოთ საახალწლოდ და გავალამაზოთ. აი ეხლა დავიწყეთ მე და ნატალი და ვნახოთ როგორი გაგვივა. ეხლა ამას ჩავაქრობ და რომ მოვრჩიოთ მორთულობას, მერე ერთიანად ავანთებთ და შევხედავთ თუ როგორი გამოვა. დავიწყოთ რა? დავიწყეთ. დავიწყეთ. ეს რა არის? ცხვირი? ეს რა? ეგ არის მამიკო საჰაერო. შინ შეიძლება ხელი შეღავ. ჰაერი შედის, რომ გაგრილდეს ძრავ. აა. აქ მოვიყვანოთ და ესე წამოვიყვანოთ, ესე ჩავიყვანოთ და აქ ამოვიდეთ. ნუ ლამაზი გამოვა. ასე, ასე, ასე და ასე? მისადე აიღე ეს და აქეთ წამოდე. აიღე და აქეთ წამოდე. ის ნუ მაქვს. აა. ცდილად. ეხლა ავანთოთ. აი თო. ეხლა ეს ამის ფერზე დაყენება. იდეალურია. მე მგონი ლამაზი გამოდის, ხო? მამამისის სარტყელის ფერები უფრო მომწონდა. ნუ ხო, მისადა? აქ სხვა ფერი აქვს, სხვა ფერი. აა, იცვლება ფერები. მოიცა? აა? ეს უკვე უფრო ლამაზია. აქედან დავიწყებ. ვაი. აი ეს. იმ სიმძიმე რომ მე აღარ გამიძლევ. უბრალოდ მე რამ სიმძიმეც ვარ, აღარ გამიძლევ. აი. ავიღებ და ჩამოვალ. ხო, აქეთ მოდი. ე, YouTube-ი რატომ აწერია? მიყვარს ხო YouTube-ი? კი. დიდი არაფერი, ცუდი რაღაცები ამოდის მარტო. რატო ამოდის ცუდი რაღაცები? მამიკოს ვიდეოები სხვა ნახულობ ხოლმე YouTube-ზე. ეგ მარტო ერთია. მამიკოს ვიდეოები. და მარტო ჩინელები ამოდის. რა YouTube-ს ნახულობ მამიკო ეგეც რა მარტო. რა ვიცი მე ჩემ ტელეფონში ეგრეა, მარტო ჩინელები ამოდიან. და ინგლისელები. და რა ვიცი, იტალიელები და ათასი რამე. კორეელები შეიძლება. რას ერჩი? იაპონელი. ხო არ დაიღალა მა? ნუკი. ნუკი ვინ არის? ნუკი. ვინ არის ნუკი? ნუ ხომ არის სიტყვა. კი ხომ არის სიტყვა. ნუკი ერთად რომ ვთქვა, ეგ სახელია, მაგრამ ნუ კი ეგ სხვა არის. კოშკელის შვილი? ჰა? აი, მოვატრიალოთ ეხა. ვის შვილი? ცუდი გამოვა. რატომ გამოვა? რაღაც. რა ვიცი. მე მგონია რომ ძალიან ლამაზი გამოვა. შენ არ ფიქრობ ეგრე? კი. ბევრი დარჩა უი, მილიონ ცოტა. მილიონ ცოტა დარჩა? მილიონ ცოტა. გვეყოფა მერე მილიონ ცოტა. მილიონ ცოტა, ნუ კი. მოდი, ჩამოდი. 40 მაინც იქნება, თუ ნახავთ მოიცა. აბა ეხლა ვნახოთ. 1 2 3 4. ნუ კი, ბევრია. მოდი ნახეთ. ამასე ვერ დავითვლი. არა, ესე, ნელა, ნელა. აქ აწერია? სუომი. სუომი რა არის? ჩემი ჩაფხუტი არის სუომის ბრენდის. რა კაია? მომე ჩაფხუტი და გავინავარდებ. სად გაინავარდებ? ყველგან მთელ მსოფლიოში შემოვილი. მოტოციკლებით? ხო. BMW. და გერმანიაში ხომ BMW-ს მუზეუმში ვიყავით. აი იმდენი ვილაპარაკეთ, რომ მთელი დღე და ღამე სულ მაგებზე ვლაპარაკობთ. აღარ გინდა აქ, მინდა ინახავ, ზედაწარაღად მიაქროლებ მაგას. არ ეძრება. ავანთოთ ეს მხარე? კი. შევერთე. მომე პულტი. და სად შევაერთო? იცოდე. გითხარი რო იშავსოთ და გაამაგრებს მეთქი. ოღონდ მართლა. იცოდე? იქიდან. ესეთი პატარაა. მანდ რომ იყოს და სახლი აუშენოთ კი ექნება. მერე როგორ დაძრავ? ასე უნდა. მოდი, გამოვატარე ეგ უკან, აქეთ გამოვაძვრუნე ისევ. როგორ? გამოვაძვრუნე აქეთ. ია. და მოდი შენც აქ დამჭირდები. შენი აზრით ბევრი რომ კი იმედ დაგვიყვლა? რა თქმა უნდა. მილიონი. უთხარი მაყურებლებს და დააგულეთ ეს ვიდეო. მოდი ახლა აი მამიკო აქ ზემოთ ავიტანოთ. მოდი. ერთნაირად რო იყოს ორივე მხარეს, ხო?